ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით და როგორც ხედავთ Facebook-ზე, რა თქმა უნდა, რადიო მიმღებებში, როგორც ისმის ჩვენი ხმა, ჩვენთან სტუმრად არის მაესტრო კახა ცაბაძე. როგორ ძანდებით მაესტრო? მადლობა, დიდი მადლობა. მოწვევის. ბატონ ლაშა. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ, რომ ჩვენამდე მობრძანდით, იმიტომ რომ ზაზე ლაპარაკი. ასეთი რანგის ადამიანი ჩვენთან ძვირფასია ძალიან. მე იგივე შემიძლია ასეთ კომპლიმენტის სახით, რომ ასეთი მომღერალი და ასეთი კარგი კაცი, როდესაც შეგეხმიანება და დაგპატიჟებს, სადაც არ უნდა იყო, მის გვერდში უნდა დადგა. ჩვენს გადაცემას ზედ დასახელება ახახა მინიმუმ ღვინო მაინც უნდა იყოს მან და ბოთლები. ეს პანდემიის პერიოდში გადავატაროთ. ხო, მაგრამ მე გამოვასწორებ მაგას. აუცილებლად გამოვასწორებ. ერთად ვეცადოთ ყველა. ნამდვილად. ბატონ კახა, მე სანამ დავიწყებდით ჩვენს ეთერს, მანამდე ჰქონდა ამ თემაზე საუბარი. ეხლა ჟღერს აგერ ბეკგრაუნდზე ეს სიმღერა და რომელიც თქვენთვისაც ძალიან ძვირფასია და მაესტროსთვისაც, ნუ დიდი თემურწი კლავურისთვისაც ძალიან ძვირფასი იყო. ისე მღერის ამას, რომ მართლა სულში ჟრუანტელი. ამ სიმღერაზე 2-3 სიტყვა და მე უკვე გავაგრძელოთ ჩვენი. არაფერი, ეს სიმღერა ზურაგოშაძემ დამირეკა, ჩემმა მეგობარმა პოეტმა, მრავალი ქართული სიმღერის ტექსტის ავტორმა. როდესაც მორის ფოცხიშვილი გარდაიცვალა და კახაო, რაღაცა ესეთი ლექსი გავაკეთეო და ავწერეო ესეთი ლექსიო, სადაც აი მორის ფოცხიშვილის სიმღერებიდანო ამოუკრიფეო რაღაც ფრაზებიო და შევკარიო და ბატონ მორის მინდა მიუძღვნაო და მოდი იქნება შენ გააკეთო ამ ლექსელ და ნუ მეც ახლა მოისმენდით, რომ ჩემო თბილის ქალაქონდა მე ფაიტონეს შესავალი, ეს რაც мама ჩემს და ბატონ მორის საერთო კონდად გააკეთებული და ნუ ის უნდა ემღერა სიმღერა და გადავწყვიტეთ რა თქმა უნდა ყველამ ერთად, რომ ეს უნდა ყოფილიყო ჩვენი თემურ ციკლაური და მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ მასთან მქონდა საშუალება მუშაობის, ურთიერთობის, ადამიანური, პროფესიონალური, ეს იყო არაჩვეულებრივი პიროვნება. სამწუხაროდ ყოველთვის მერე ვაფასებ თქვენ ამას. კი, ნამდვილად. ნამდვილად ესე, მაგრამ მე მაინც მინდა მადლობა უთხრა ქართველ ხალხს, რომ თემურ ციკლაურ სიყვარული არ აკლდა. ამას ყოველთვის გრძნობდა იგი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ჩემო ქართველებო. გაიხარეთ ბატონ კახა და ძალიან დიდი მადლობა თქვენ აი ამ ჰანგისთვის, რომელიც აი საუკუნეების განმავლობაში და ჩვენს ყურში დარჩება და ჩვენს მეხსიერებაში, რა თქმა უნდა, მაესტრო თემურ ციკლაური. ჩვენ ძალიან ბევრი მასალა მოგვიტანეთ თქვენ, უზღვა მასალა, რომლის ერთდროულად გაშება ალბათ, რა ვიცი, ცაბაძეების გვარის სადიდებლად ეს კარგია, მაგრამ ცუდია, იმიტომ რომ ეთერი არ გვეყოფა ამდენი. ამიტომაც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამორჩევითი პრინციპით რაღაცაებზე კი დაგვწდა გული მეც და გიორგისაც, ახლა რომ რაღაცა ვერ მოხდა აქ, მაგრამ რამოდენიმე სიმღერაზე გავამახვილოთ ყურადღება და რამოდენიმე კომენტარი რომ გავაკეთოთ ამ თემასთან. იცით რა, მე სულ ვამბობ ხოლმე, მე როცა წერ მაშინა ვარ ბედნიერი. მაშინ, ну, ალბათ ეს ჩემი სათქმელი გამოხატვის ფორმა, კომპოზიტორის მუსიკა, ხო? სიმღერა იქნება თუ თქვათ რაღაცა საფორტეპიანო კონცერტი თუ სიმფონია თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი. პარემისის ოხსნად რატო ამ მერე სინანულის გრძნობა? ყოდა. სამაგიეროდ მერე უკვე ზართულია ხოლმე ამ სიმღერის მიდევნება, არანჟირება, კლიპი, ის მომღერალი, ეს კონცერტები, ის ხოლმე. ეს იმიტომაც გაჩნდა პროფესია, ვთქვათ, იქ მენეჯერი თუ პროდიუსერი თუ რაღაც ხარაზე. ამიტომ, ну, ამიტომაც დამიგროვდა, ვთქვათ, და თქვენამდე ვერ მოვაღწია ამითი. ეხლა მომეცით შანსი, რომ მომეტანა და თუ გაუშვებ, აუცილებლად მადლობელი ვიქნები. Ну, რას ამბობ, ჩვენ გვაქვს აი ესეთი პაპკა გვაქვს, რომელსაც ოქროს ფონდი აწერია და ну, ფაქტიურად მაგას ხალხი გადაწყვეტს რა არის ოქროს. ჩვენ კარგი მიწოდება ვიცით ხალხზე პროდუქტის. ერთ-ერთ სიმღერაზე გავამახვილოთ ყურადღება, ისევ მენატრები, ეკა კვალიაშვილის უბადლო შესრულება. ამ სიმღერაზე იქნებ 2-3 სიტყვა, როგორ რანაირად ტექსტივისია. სპეციალურად აღნიშნე ჩემო ლაშა, უბადლო შესრულება, იმიტომ რომ ეკა მართლაც ერთ-ერთი დიდი მომღერალია, რომელიც ქართველებს ყოლია და ყავს და ალბათ ყვეყოლება. ნამდვილად. ნამდვილად დიდი მომღერალია, დიდი გვარის, დიდი შთამომავლობის
წარმომადგენელი. ლექსი ეკუთვნის გურამ ტყემალაძეს, კარგ პოეტს, რომელსაც ძალიან ბევრი სასიმღერო ლექსი აქვს შექმნილი, განსაკუთრებით ვაჟა აზარაშვილთან ერთად, იმიტომ რომ ისინი მეგობრობენ ერთი თაობის ხალხი. მაესტრო ვაჟა, ოქროს ადამიანი. მაესტროსთან მეგობრობს და ხო, და რაც შეეხება შესრულდა აი ჩემი 50 წლის საიუბილეო საღამოზე ოპერაში, და ფაქტიურად იმის მერე აღარ არც მიმიტანი არსადა და ასე რომ ჩვენ გავაცოცხლეთ თქვენთან არის ამდენი ხნის მერე. არ ვიცი როგორ გაიჟღერებს, ალბათ ნუ სიმღერა ის არის თუ რომელიც დითხანს ცოცხლობს და თუ მოეწონა ხალხს და მსმენელს, ესე იგი ეს ის სიმღერა ყოფილა, რომელსაც არა აქვს მნიშვნელობა როდის მიიტან რადიოში. აბსოლუტური ჰიტი გადის ჩვენს ეთერში, ჩემი სიყვარული შენ არ შეგაწუხებს. თქვენი ნამღერიც გვაქვს და მაესტრო მერაბის ნამღერიც გვაქვს. მერაბისი დატოვეთ ჩემი წაშა. არა, არა, ვიცარ შემთხვევით. იმიტომ რომ ჩემი ისეთ შემთხვევით ჩავწერეთ და ერთი ნამღერით არის და ასე რომ. ხო, მაგრამ ჩვენ მერაბი მაინც მერაბი. ხო, მერაბი მაინც მერაბია. ამ შემთხვევაში მერაბის სიმღერა მერაბის ნამღერს ვრთავ, მე ვიცოდი ხა ესეთი ფრაზა რო იქნებოდა, სკრომნას უკრაშაი ჩელავეკა. მე ვიცი რომ ცაბაძეების გვარს არა მარტო ძველი გვარდია მხარში უდგას და ნუ ცაბაძეების გვარი არა მარტო ძველ გვარდიას ადიდებს, არამედ მომავალ თაობასაც ძალიან ეხმარება თავის შემოქმედებით. ერთ-ერთი ჩვენთან თქვენი ხელით მოტანილი ძალიან ლამაზი და ფანტასტიკური სიმღერა, რომელსაც ჰქვია პაწაწინა ყვავილო. ეს ჩვენი ახალი თაობის წარმომადგენლები 2009 წელს თქვენს სოლო კონცერტზე, ხო? და 2009 წელს ბატლა პატარები იყვნენ. კი. ხო, და ახლა უკვე ესეთი ცნობილი მომღერლები არიან, ხო, გვარებს თუ ჩამოთვლი, მიხვდება. სალონ ბაკურაძე, ანი კეკუა. ანი კეკუა, მახალდიანი ტიკა. ტიკუნა მახალდიანი. ციკლაური ნინო. ნინიკო ციკლაური. აი, როგორ მოხდა ამ ხალხისთვის ამ სიმღერის მიცემა? ან როგორ მოხდა, რომ აი დასა როგორ დაესაკუთრა ამ ხალხის ხმები ამ სიმღერას? იცით როგორ იყო, რაღაცა ისე 50 წლის საიუბილეო საღამო რომ მზადდებოდა, ну, ვიცით, ეს შემოქმედ ხალხს დიდი დიდი სამეგობრო და დიდი ოჯახი გვაქვს ესეთი მუსიკალური შემოქმედებითი და ყველა ერთმანეთის გვერდში მდგევართ და ჩემმა გელა ფარჩუკიძემ. ო, მაესტროს მოვიგითხავ, ძალიან მაგარი კაცი, ძალიან. გელა ფარჩუკიძემ შეკრიბა ეს ოთხი არაჩეულებრივი მომღერალი, არაჩეულებრივი გოგო და რაღაცა ესეთ სიურპრიზად გამიკეთეს ეს სიმღერა და ძალიან დიდი მადლობა ხუთივეს. ხუთი, ესე იგი კვინტეტის გელას პედაგოგიურის გამოჩნდა. ძალიან დიდი მადლობა ამ სიმღერის ჩვენთვის მოტანისთვისაც და მე მინდა რომ ფაქტურად მეორე პრემიერა გვაქვს, ჩვენ დღეს დახუნძული ვართ პრემიერებით. ესე გამო თქვენ რადიოში გვაქვს ჩვენ ეს ბედნიერება და ვთამამდებით ნელ-ნელა და მერე უფრო მომთხოვნადი ვიქნებით, ბატონო კახა. კი ბატონო, აკავთ. კეთილია პატიოსანი, ბატონებო და ქალბატონებო, პაწაწინა ყვავილო. ტექსტი ვის ეკუთვნის? ტექსტი არის ვარლამ ნიკოლაძის. ვარ ბატონი, ვარლამ ნიკოლაძის ტექსტი. არანჟირება ხო არ გახსოვთ ისია? არანჟირება არ მახსოვს. ესეც სიურპრიზი იყო. ასე რომ კარგი სიურპრიზი. მადლობა, ვინც გააკეთა რა. ბატონ კახა, ძალიან ბევრი მე ამ თემას უნდა შევეხო აუცილებლად, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. ძალიან ბევრი თქვენი სიმღერების და мама თქვენი სიმღერების ვერსიები ჩამოყალიბდა და გაჟღერდა. ამ თემასთან დაკავშირებით ბევრ კომპოზიტორს, ნუ თქვენის თამადობით რა თქმა უნდა, თავისი მოსაზრება აქვს და თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? ნუ ახლა ისიც რა, ეს ალბათ უფრო რეტროს და ძველ სიმღერებზეა, უფრო შედარებით ძველ სიმღერებზე ვერსიები საუბარი. სიმართლე გითხრათ, იცით რა, მე ხშირად მირეკავენ, ეუბნებიან, რომ აი შენ რატო აძლევ ამის უფლებას ან რაღაცა და ნუ აი რაღაცა სახეცვლილების, ხო? იცით რა, მე ერთი პრინციპი მაქვს, რომ თუ კარგად გააკეთებენ ვერსიას, ყველა იტყვის, რომ გოგი ცაბაძე ეს რამხელა კომპოზიტორია, რომ 21 საუკუნის აგერ მეათე დეკრატ წლეული დაიწყო და ისევ კარგად შეკეთდა. თუ ცუდად გააკეთებენ,
ეს მომღერლებს ეხებათ. ნამდვილად. ეს სიცუდე და ცუდი რაც იქნება, იმიტომ რომ ხა ფილმისთვის მუსიკა ყოველთვის ჟღერს და ნუ მაგრამ გულდასაწყვეტია, როდესაც რაღაც ისეთ სიმღერას იღებენ, რომელიც ასეა თუ ისე ცოტა არ იყოს მივიწყებულია და მე ასეთ ვერსიებს ჭალებში ვამბობ, ვერსიებს უფრო ხშირად ატრიალებენ, იმიტომ რომ ვინც სიმღერას ამახინჯებს და გემოვნება არ აქვს, შესაძლებლობები და რეკლამირების იმას უფრო აქვს. ბილათ რომ თქვა. კი, მართალია. ხო და მე ცუდი რა ხდება ისეთ, რომ მომავალ თაობას ის ძველი შეიძლება აღარ ხდა, აი ეს ახალი. მე ხლა ამას წინათ მოვისმინე, მამაჩემი მღერო და ქუჩა-ქუჩა ალუბლებს. ხო? ლაი ვეღარ ხედავს ეს ისამღერში, ხო და ნუ იცით როგორ იყო, ვაი ვეღარ ხედავ მზე ყვავილების ქვეყნის მელოდიაზე იყო, ხო და ეს უკვე ვერსია აღარ არის. შენ თუ დაამახინჯებ მელოდიას, ჰარმონიას, იქ მე მესმის რომ თანამედროვე რიტმი დაადო, რაღაცა გააკეთო, რაღაცა შეუ გუნდი დაუყენო, ან ბექები გაუკეთო, რაღაცა ორხმაში, ოთხმაში, ათასი ის არის, ხო? გაკეთილშობილების ათასი ვერსია, ხო? ხო და შენ ახლა თუ ზა მაშინ იცი რა, აი ბებო ან ბაბურო დაგიწერს სიმღერას, ის როგორც გინდა, ის სიმღერე როგორც გინდა, ბატონო. კი ბატონო, მართალი ბრძანება, ნამდვილად მართალი ბრძანება. მოტივის სხვანაირად წარმოჩინება ეს მომღერლის პასუხისგებლობა უფრო მეტად. არა, რა თქმა უნდა, იცით რატო? ნუ ახლა შემოქმედი კაცი ყოველთვის ფიქრობს, ყველა ტაქტი ნაფიქრია, ყველა ფერზე ნაფიქრია. ეცერან ძალიან მომეწონა ის შედარება რო გავაკეთეთ, აი ვთქვათ პავლეს სიმღერაზე. ა რო გითხარი? დიახ, დიახ, დიახ. ო, ნუ აი შესავალს მოხსნიან ხოლმე და ნუ იქ ალბათ ხა მამაჩემმა ძალიან ბევრი იფიქრა, იმიტომ რომ შესავალი არის თუ გახსოვთ და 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 შესავალში უკვე ტრიალებს ეს ყველაფერი. ბორბალი. ეს რამდენი ხნის ნაფიქრია, კაცმა არიცის და ვიღაცა მოდის და მოუხსნის ამ ნაფიქს. არ არის საჭირო. არ არის საჭირო გეტყვის და ამიტომ გოგი ცაბაძის ცხოვრებიდან ერთ დღეს ან ორ ღამეს ერთად ამოხებს და გადააგდებს და ხა მაგის უფლება არავის არ აქვს, აკეთონ ბატონო, მაგრამ თავისთვის იკეთებენ ცუც. აბსოლუტურად. თორე პავლეს სიმღერა დარჩება პავლეს სიმღერა. პავლეს სიმღერა. და სულ მოდა მიტრიალი. კი, ჩემო ბატონო. კიდევ ერთი გემრიელი ლუკმა, რომელიც რა ვიცი, თქვენს და ჩვენს ჩავთვალეთ იმის საჭიროებად, აუცილებლობად, რომ ჯერ არ ვიცი რატო იყო 11 წლის განმავლობაში ეს ჩანაწერები ესე დადებული ერთად გილას. ეს ჩვენი ხასიათიდან გავხდა. არა, ჩვენი ბრალიც არის, ჩვენ უფრო მომთხოვნი უნდა იყოთ თქვენთან აუცილებლად. და კიდევ ერთი გემრიელი ლუკმა, ნიკოლე კიშვილი, პირველი ცრენ. ეს უკვე გოგის სიმღერა. გოგის მაესტროს. რომელიც ასე თაროზე იყო შემოდებული და მისი 95 წლის საიუბილეო საღამო რო გაკეთდა, იქ გაჟღერდა რამოდენიმე მისი ესეთი გაუჟღერებელი სიმღერები. ანუ იმ მომღერლებმა სიმღერეს, ახალგაზრდებმაც, უფროსმა თაობამაც და ეს სიმღერა არის თბილისზე. და ნუ, აი, ჩავთვალეთ რომ ნახ თბილისელს უნდა ემღერა და მე გადავეცით ეს სიმღერა ბატონ ნიკოლე კიშვილს, ლექსი არის მორის ფოცხიშვილის. მორის ფოცხიშვილის ლექსზე. საკმაოდ ისეთი გულში ჩამწდომი სიმღერაა. ქალაქურ ბატონ კახა, ერთი პატარა სიურპრიზი გვაქვს თქვენთვის და თუ დამრთავთნებას მინდა რომ ამოგიკითხოთ უბრალოდ პატარა მონარიდი. როგორც იცით, ჩვენ არამარტო გვისმენენ რადიო სადგურს, როგორც არ დაიდარდოს და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნე ერთ-ერთი, არა, პირველები ვართ პირველთა შორის. ხო, და ყველაზე მთავარი რა არის, მეორე ალბათ ასპექტია იმისა, დადებითების და დადებითობის, რომ გვიყურებენ კიდეც. აჰა. ხო. და ეს ყველაფერი ისთვის ხქვი ახლა, ყველაზე დიდი ბედნიერება ხელოვანი ადამიანისთვის, არც ფული, არც არაფერი, ყველაზე დიდი ბედნიერება სახალხო აღიარება. ამაზე ალბათ ახლა ცაბაძეების დიდი დინასტია დამეთანხმება. ყველაზე მთავარი, აქ ჩვენ ძალიან ბევრი კომენტარი გვაქვს და ერთ-ერთს ამოვიკითხავ თქვენის ნებართვით. ისეთი კარგი სტუმარი გყავთ, ეხლა მოვედი სამსახურიდან და ყველაფერი მივატოვე, ჩაუჯექი თქვენს ლაივს, გისმენთ და გიყურებთ.
დიდი მადლობა. აი წარმოიდგინეთ, მთელი დღის განმავლობაში ამხელა რუტინა, ამხელა პანდემია. ადამიანი რომელიც მოვიდა, დააჯდა და უნდა სახლში კიდე რაღაცები უნდა აკეთოს, დაანება ყველაფერს თავი და გვიყურებს და გვისმენს. ეს ძალიან დიდი სიყვარულის და თქვენი შემოქმედების დამსახურება. ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. დიდი მადლობა თქვენ და ყველას ვინც მართლა მიატოვა. კი და ჩვენ არა, ვინც არ მიატოვა და გვისმენს, ეს იმათაც მადლობა. და ვინც ვერ ახერხებს იმათაც მადლობა. კეთილი და პატეოსანი, აი ბოლო გემრიელი, ბოლო ჩვენი მტრებისთვის იყოს და დღევანდელი ჩვენი გადაცემის ყველაზე ერთ-ერთი გემრიელი ლუკმა თქვენი შესრულებით, ფაქტიურად შეიძლება ითქვას ესეთი ოქროს ნაწარმი, რომელსაც ახსარება ქვია. ამ სიმღერაზე 2-3 სიტყვა და სიმღერა ისეთ როგორ შეიქმნა. მაგრამ ჩემი საიუბილეო საღამო იყო, ერთ-ერთი აღარ მახსოვს ახლა რომელი, ეს გაიხნის სარი ტექსტი და ნუ ფიქრობდი რომ ნუ მამა ჩემი სიმღერა ვიმღერონ ხა გავიდე და სადგურ დავდივარ და რაღაცა ვიმღერონ, ნუ რაღაცა არ გამოდის. ხა ჩემი სიმღერა ვიმღერო, მამა ჩემს ამდენი სიმღერა აქვს. რაღაცა ესეც ხოდა ჩემ მეგობარს, აი ჩემი ძალიან ბევრი სიმღერის თანა ავტორს ზურაბ გოშაძეს ვთხოვე რომ რაღაც გამიკეთე მეთქი რა ისეთი რომ აი მედაგოგის და რაო და ნუ მე ჩამოუთვალე რომ ესე რომ შენი როიალი მოწყენილია და მე მიწევს იმაზე დაკვრა და ჩემთვის ძალიან ძიმეა რაღაცა, მაგრამ რაღაცები მეპატიება იმიტომ რომ შვილი ვარ და რაღაც აი ესე რომ და ამ ლაპარაკში ეს ყველაფერი გალექსა და მე მივიღეთ აი ეს სიმღერა რომელსაც ახსარება დავარქვი და ნუ მე ვთვლი რომ შემოქმედის ყველა ნაწარმოები ახსარება გარკვე წილად, იმიტომ რომ ოდესაც გამოგაკ სახალხოდ რაღაცა ძალიან ძიმე და რთული ტვირთია, დიდი პასუხის მგებლობა, არ იცი ვინ როგორ შეხვდება რანაირად. ხო და ხო და ამიტომ ამას რაღაცა ხაზგასმით ახსარება და ვარქვი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა უკვე დასასრულს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. ძალიან დიდი მადლობა მართლა დაფასებისთვის, იმიტომ რომ ასეთი რეგალიების ადამიანები ჩვენთან ყოველ დღე ამის ფუფუნება არ აგვაქვს. ეს ალბათ იმიტომ რომ არ ვაწუხებთ ხშირად, თორე არ ვაწუხებთ. მე მიგულეთ ყოველთვის თქვენს გვერდით. გაიხარეთ ჩემო ბატონო. ეს აპლოდისმენტები თქვენ ბატონ კახა. დიდი მადლობა. იხარეთ იბედნიერეთ და იცოდეთ რომ აი აცი ყოველ კვირაში თუ არა თვეში ერთხელ მან შეგაწუხებთ ახალახალი ნაწარმოებების რომ როგორმე ისამქრათ რა ქვია. ასე რომ ის პროცესი, როდესაც დაწერა გიხარიათ, სხვა პროცესთან არ შეურიოს. დაგვიჯერეთ ჩვენ თქვენთან ერთად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გაიხარეთ. ბატონი კახა ცაბაძე, ახსარება, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ შემდეგ ორშაბათს შევხვდებით ისევ და ისევ, ნუ ფანტასტიკური სტუმრით. ბატონებო და ქალბატონებო, ეთერში იყო ლაშა, რამიშვილი, არ დაიდარდოთ, არ დაიდარდოთ და კიდევ ერთხელ არ დაიდარდოთ. კახა ცაბაძე, ახსარება.